მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, კიდევ ერთხელ ადრე უკვე ჩანაწერისთვის და მათაც მიესალმები, ვინც უკვე შემდგომ უყურებს ჩვენს ლექციას ვიდეო სახით. ჩვენ დღეს, ესე იგი, ვაგრძელებთ საუბარს თანამედროვე არქიტექტურაზე, უკვე მოდერნიზმის ეპოქის შემდგომ. ფაქტობრივად, ჩვენ წინა ხუთ შეხვედრის მანძილზე ვეცადეთ ყოველ შემთხვევაში რაღაცნაირად შეგვეჯამებინა და მოგვექცია ამ ხუთ შეხვედრაში ისეთი დიდი და ნაყოფიერი სტილი არქიტექტურაში, როგორც იყო ჰაიტეკი. და მეტნაკლებად ვეცადე, რომ ეჩვენებინა თქვენთვის ჰაიტეკის წამყვანი ფიგურები თანადროულად, ანუ მაშინ, როდესაც დაიწყო ჰაიტეკი და დღესაც, მათ შორის, ვინაიდან ზოგიერთი მათგანი იცით თქვენ, რომ აქტიურად მუშაობენ ამ სტილის ფარგლებში, ხო? და ზოგიერთი გასაკიდევაც ამ ფარგლებს. და ერთი სიტყვით, დღეს ჩვენ უნდა გავაგრძელოთ ჩვენი მოგზაურობა თანამედროვე არქიტექტურის ისტორიაში და გთავაზობთ, რომ გავაკეთოთ ესეთი ფაქტობრივად ძალიან საინტერესო ზუმი, ესეთი გადიდება იტალიურ არქიტექტურაზე. და პრინციპში, აი, შემდგომი ხუთი ლექციის მანძილზე ჩვენ გვექნება საუბარი სამხრეთ ევროპული სკოლების ტენდენციებზე, ასე ვთქვათ. უფრო შედარებით პატარა სამხრეთ ევროპული ქვეყნების შემოქმედებას განვიხილავთ ჩვენ და აი დავიწყოთ იტალიით. ვინაიდან ისე თქვენ, რომ იტალიას აქვს ფაქტობრივად უღრმესი და უდიდესი ისტორია, ხო, არქიტექტურის სფეროში. არა მხოლოდ, მაგრამ არქიტექტურის სფეროში განსაკუთრებით. ჯერ მხოლოდ ის რა თქმის, უბრალოდ შეგახსენებ, ჩვენი პირველი ლექციებიდან გამომდინარე ალბათ გახსოვთ თქვენ, აი პირანეზე, ანუ მასშტაბზე რო საუბრობთ, ხო, და კერძოდ პირანეზეზე, ალბათ გახსოვთ როგორი იყო ამბიცია იტალიელებისა, ესე იგი უკვე მე-18 საუკუნეში, რომ თითქოს და რომაული და ბერძნული ორდერი, ხო, როგორც ასეთი, აი კლასიკის დედათა დედა, ასე ვთქვათ, თითქოს და მომდინარეობდაო ეტრუსკული ისტორიული ხალხური არქიტექტურიდან, იყო ესეთი ვარაუდი. ნუ ახლა ასეთი ვარაუდები მათ ნამუზე იყოს, რა თქმა უნდა, მაგას ჩვენ არ ჩავეძიებით, რა საიდან მომდინარეობს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რომის არქიტექტურის ისტორია ალბათ უდაოდ ერთ-ერთი წამყვანი არის, ხო, იმ ზოგადად სფეროებიდან, რასაც ჩვენ გვისაუბრია საერთოდ ჩვენ საგანზე. რა თქმა უნდა, უაღრესად მნიშვნელოვანია და ბუნებრივი, ანუ აი რომის იმპერია და რომის არქიტექტურა როგორც ფენომენი, რა თქმა უნდა, ვერ დარჩებოდა ასე დავიწყებული. ძალიან ისეთი სიტყვა გამოდის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში, მოკლედ, ერთი სიტყვით, აი იტალია აგრძელებს ამ დიდხას, ოღონდ რა თქმა უნდა მოდიფიცირებული ენებით, მოდერნიზმის ენებით. და აი მე მინდა ახლა შემოგთავაზოთ თქვენ, შევხედოთ მოდერნიზმის ეპოქის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი იტალიელი არქიტექტორის ნამუშევრებს. ეს გახლავთ ჯუზეპე ტერანი. ჯუზეპე ტერანი ფაქტობრივად, აი ახალგაზრდობიდანვე საოცრად ნიჭიერი იყო თავის არქიტექტურაში და არ შემეძლოვე, მოკლედ, რომ არ მეჩვენებინა თქვენთვის ეს ამ კაცის ნამუშევრები. ვინაიდან და რადგანაც, აი ჩვენ როდესაც მოდერნიზმს გავდიოდით, იმდენად ბევრი ქონდა ჩვენ სალაპარაკო იქ მოდერნიზმის დიდ მამებზე, თუნდაც კორბუზიეზე, თუნდაც გროპიუზე, თუნდაც მის ვან დერ როეზე, ხო, და აი ძირითადად მაინც ჩვენი ყურადღება წავიდა იქით რა, ცენტრალური ევროპისკენ, ხო, ანუ საფრანგეთი, გერმანია, ხო, აი ძირითადად მაინც ამ ქვეყნებზე ყოდა ჩვენ ესეთი ძლიერი აქცენტი, ხო, და შემდგომ უკვე მათი ემიგრაცია შტატებში. და აი სამწუხარო ამბავია, რომ უბრალოდ დროის ფაქტორის გამო ჩვენ ვერ შევეხეთ ძალიან ღრმად, მაგალითად ისეთ წარმომადგენლებს, როგორც არის ჯუზეპე ტერანი და ზოგადად იტალიურ მოდერნიზმს. ამიტომ მე ახლა ჩემი სურვილი იქნება, რომ დღეს ცოტა გამოვასწოროთ ეს ჩვენი დანაშაული მათ მიმართ და ვისაუბროთ ორი-ორი სიტყვით, ერთი სიტყვით, ჯერ დავიწყოთ იტალიური მოდერნიზმით. რა გვაქვს ჩვენ აქ? პირველ რიგში ჩვენ აქ, ერთი
ნაბიჯით უკან მოდივართ, რა თქმა უნდა, იმ ეპოქიდან, როგორც მანამდე ვიყავით, ამით ვარ დაიბნეთ. არაფერი საშიში ამაში არ არის. ჩვენ მივალთ დღეს, ესე იგი, ჰაი-ტექის თანამედროვე თანადროულ ავტორებამდე, მაგრამ ჯერ ვაკეთებ მოკლედ შესავალს რა, არახან გვექნება საუბარი აი იტალიურ არქიტექტორებზე. ფაქტობრივად აი იტალიელ ლომებზე უნდა გელაპარაკო დღეს რა, მოკლედ იმ სიამოვნე მოგოლის მე მგონი წინ და წინ. მოკლედ იტალიური მოდერნიზმი რა გვაქვს ჩვენ აქ? პირველ რიგში რა თქმა უნდა რაციონალიზმი და აგრეთვე რა თქმა უნდა პურისტული მოდერნიზმის გამოვლინებები. შეგახსენებთ, რას ნიშნავს პურისტული მოდერნიზმი. პურიზმი ეს არის მიმდინარეობა, რომელიც ფაქტობრივად ჩამოყალიბდა ლე კორბუზიეს ფერწერული შემოქმედებიდან, ალბათ გახსოვთ თქვენ, ვინაიდან ჩვენ ადრე გვისაუბრია ამაზე საკმაოდ ღრმად. ხო, როდესაც ლე კორბუზიე და მისი კოლეგები, ესე იგი, ხატავდნენ ფაქტობრივად ნატურმორტის საფუძველზე, იკვლევდნენ ფორმათა ურთიერთობას ერთმანეთთან. და ეს სიტყვა პურიზმი მომდინარეობს სიტყვიდან სუფთა. და სუფთა არქიტექტურა ალბათ გესმით თქვენ, ხო, რა იგულისხმება ამაში? სუფთა ფორმა, ხო, სუფთა გეომეტრია, დახვეწილი, არანაირი ზედმეტი დეკორი, არანაირი ზედმეტი ფერები. Ну, ზედმეტი სოფჭალებში მაგ გაღებული ალბათ გესმით, ხო, რომ ეს ძალიან სუბიექტური გაგება, რა არის ზედმეტი და რა არის დაუშვათ უადგილო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენ იმდენი გვისაუბრია ამ ამბავზე, რომ ალბათ გესმით თქვენ, რა იგულისხმება ამაში. შესაბამისად, აი ჯუზეპე ტერანის ნამუშევრები ფაქტობრივად გააგრძელებს ადრეული ლე კორბუზიეს ხაზს, ხო, პურისტულ ხაზს. და რა თქმა უნდა, ეს რაციონალისტური ელემენტები იმაში გამოიხატება, რომ სივრცე არ შეიძლება იყოს დაკარგული უაზროდ, ხო? ისევ და ისევ ეს ტერმინებთან დაამფრთხილად, მაგრამ ნუ ხო ხვდებით რა, რას გულისხმობ. არ შეიძლება რომ რაღაცა გაჩნდეს ჩვენს კონტროლს ამ პროექტირების დროს, რაციონალიზმის დროს, ხო, ყველაფერი დათვლილია, ყველაფერი ძალიან, აი რაციონალური რას ნიშნავს, ხო, რაციო, ანუ მთავარი ჩვენი გონებრივი აპარატი მუშაობს იმაზე, რომ ზედმეტი არაფერი არ დაუშვათ ჩვენ და ყველაფერი იყოს ძალიან საქმიანი, ძალიან ადგილზე დამდგარი, ესე იგი, და აი ფაქტობრივად ეს არის ის ხაზი, რომელიც მომდინარეობს თეზისიდან, ფორმა მიყვება ფუნქციას, ხო? ეს ადლერის ძალიან ცნობილი ფრაზა, რომელიც ადრეც მიხსენებია თქვენთან და იცით, რომ მე როგორ აიტაცეს, ესე იგი, მოდერნისტებმა და რაციონალისტებმა, ხო? რა შეეხება ახლა ჯუზეპე ტერანის? ჯუზეპე ტერანი, ჩემ ცოტფასო მეგობრებო, აი პირდაპირ გითხრათ, ну, უკაცრავად ჟარგონის, მაგრამ აი ხეცი არის რა, ჩემო მეგობრებო, მოდერნიზმის, რა, ძალიან მაგარი არის პირდაპირ ვთქვა. მაგრამ სამწუხაროდ ძალიან დისკრედიტირებული აღმოჩნდა ომის შემდგომ, ვინაიდან და რადგანაც, ასე იგი, ფაშისტური იტალიის დროს და მუსოლინის იტალიის დროს თანამშრომლობდა ის ფაშისტებთან და აი აქვს დაპროექტებული ეს პირველ ორ ფოტოზე, რასაც ხედავთ, კასა დელ ფაშიო, ანუ ფაქტობრივად ფაშისტური პარტიის შტაბბინა იტალიაში, ქალაქ კომოში. Ну, ახლა მის პოლიტიკურ სამხედველობაზე მოდი ახლა ბევრ დროს ნუ დავხარჯავთ. ასეა თუ ისეა, რაღაცნაირად მოგიწოდებს, რომ მაინც უფრო მხისტად შევხედოთ ამ საკითხს, ჩვენ მაინც უფრო არქიტექტურას განვიხილავთ ხოლმე და არა ავტორის ფილოსოფიურ წარმოდგენებს, ხო, ცხოვრებაზე. ამიტომ მოდი თავი დავანებოთ ახლა იმას მორალურ განჟას, თუ რატო აუშენა მოკლედ ასეთ მენიჯერმა კაცმა მაინც უნდა ფაშისტებს, ხო, შეიძლება ის ვთქვათ, რომ ну დამკვეთია და დამკვეთია, ხო, იყო მოთხოვნა დაბებისთვის, აი შენებინა როცა მთავრობა შენი ფაშისტური, ხო, და როცა მთელი იტალია ფაშიზმის გუგუნი არის, ესე იგი, და როგორ გითხრათ რა, ძალიან ძალიან აქტიურად იყვნენ ჩართულები და თუ გადახედავთ ესე იგი უახლეს ჩვენი ისტორიის
ფურცლებს ხო? აი ფაქტობრივად, ნუ ნახავთ როგორი განწყობები იყო და მე როგორ შეიცვალა, ხო? არ არის გასაკვირი. გულახდილად გითხრათ, აი უაღრესად დიდი ისტორიის მქონე ერებს მოუვიდათ ის, რაც მოუვიდათ რა, იმიტომ რომ ხო ხვდებით ახლა, როდესაც არა გაქვს შენი ქვეყნის დიდი ისტორია, რთულია დაიჯერო ხა უპირატესი სხვაზე. აი დაფიქრდით უბრალოდ თქვენთვის. ხო, აი გერმანელებს და იტალიელებს რაც მოუვიდათ ფაქტობრივად, ეგ იყო რა, ახლა რომის იმპერიის შთამომავლები არიან. და რა თქმა უნდა, მათ აქვთ ამბიცია, რა თქმა უნდა, მათ აქვთ ესეთ წარმოდგენა საკუთარ თავზე, რომ სხვებს აღემატებიან. აბა სხვანაირად როგორ იქნება, ხო? სხვა შორის ეს დამახასიათებელი არის, აი სწორედ იმპერიებისთვის და იმპერიალისტური მმართველობის სტრუქტურებისთვის. იგივე დიდ ბრიტანეთში ეგეთი განწყობა არის, ანუ აბსოლუტურად დარწმუნებულები არიან, რომ ესე იგი ყველა აღემატებიან რა ფაქტობრივად. ერთი კაი ანეკდოტია მაგაზე და მე მოგიყვებით ახლა, რო არ დავკარგოთ. ხო, და ნუ იაპონიაშიც იგივეა და ალბათ პრინციპში რომ დააკვირდეთ ნებისმიერ იმპერიალისტურ ნაციას, ხო, რომელსაც მოსდგამს ეს იმპერიალისტური წარსული, ყველას აქვს ეგეთი წარმოდგენა საკუთარ თავზე. ну италиელებსაც რა თქმა უნდა, ხო, там плюс ახლა ამხელა ამხელა მატიანე, ამხელა რენესანსი და ამხელა რომის იმპერიის კულტურა, ყველაფერი და ყველაფერი რო შენია და ამაში არავინ არ გედავება. ну მართლა ჩემო ახლა რთულია, ხო, მართლა უპირატესი არ გეგონოს თავი. ხო, და აი რაღაცნაირად ფაშისტური მთავრობა აღმოჩნდა ის სწორედ სუბთაჰაერი იმ პერიოდში იტალიისთვის. ну ხალხ გულწრფელად ჯეროდა მართლა, რომ აი ეს არის სწორი გზა და შესაბამისად აი საუკეთესო გონებები, ასე ვთქვათ, საუკეთესო უნჯიერესი ხალხი სწორედაც რომ მათთან თანამშრომლობდა ფაშისტებთან და აი ჯუზეპე ტერანი მათ შორის. აი პირდაპირ ვთქვათ, როგორც არქიტექტორი ჯუზეპე ტერანი არის ერთ-ერთი საუკეთესო, ერთ-ერთი აი როგორ გითხრათ, გონი მისი არქიტექტურული არის საოცარი. модернизмის ფარგლებში გულისხმობ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს არის მისი ეპოქა. შესაბამისად, აი პოლიტიკა გვერდზე რო გადავდოთ, ცოტა ხანი და დაუბრუნდეთ ისევ და ისევ მის შემოქმედებას, აი რას ხედავ ჩვენ ტერანესთან. როგორც ვახცენე, რა თქმა უნდა, რაციონალისტი აბსოლუტური. და აი ნახეთ, უბრალოდ რა დახვეწილობა არის, ხო, აი პროპორციების როგორი თამაში არის. ძალიან აქტიურად იყენებს ოქროს კვეთს, პირდაპირ გითხრათ, არა მხოლოდ ამ პროექტში, სხვა პროექტებში და გაჩვენოთ ცოტა მოგვიანებით მაგასაც. მაგრამ ისე ზოგადად, ეხა მინდა რომ ცოტა აბსტრაგირდეთ თქვენ იმ ყველაფრისგან, რაც თქვენ გინახავთ, თუნდაც ჩვენ ქალაქში და რაც გინახავთ იმის მერე, ანუ მეოცე საუკუნის განმავლობაში. ვინაიდან ეს კიდე ერთხელ აღნიშნავ ასე ხაზგასმით, რომ 30-იანი წლებია ჩვენ მეგობრებო და მაშინ მოდერნიზმი გუგუნებს რა, მოდერნიზმი მაშინ იქმნება და ეს როგორ გითხრათ, კლასტერული მათემატიკური ეს ოთხკუთხა შენობები, ხო, ძალიან პრიმიტიული ენით გიხსნით, მაგრამ იმედია მიხვდებით, ხო, რას გულისხმობ. მაშინ ესე საიქმნება რა ეს ენა. ესესა გამოვედით ჩვენ ესე გარნუვოდან და ყვავილებიანი ფასადებიდან, ხო ხვდებით? და უცებ აი ესეთი ახალი ესთეტიკა, ესეთი ახალი ვოკაბულარი თუ გქნებავთ რა, შემოდის და უკვე ესე დონეზე ფლობს ჯუზეპე ტერანი ამენას. საოცარი კაცია, პირდაპირ ვთქვათ, ძალიან ახალგაზრდა არა, ამ პერიოდში არ არის დიდი. ასე ძალიან საინტერესო შენობა არის. კერძო სახლი არის ვილა ბიანკო სევეზოში, ესეც იტალია. აი შეხედეთ, ფაქტობრივად ლე კორბუზიეს გაგრძელება არის რა, მთელი მისი ეს ლენტური ფანჯრებით, ათვისებული სახურავით, ხო, ეს კარნიზი ნახე როგორ გადმოდის გარედან. აი ფაქტობრივად დინამიკას ქმნის კარნიზით რა. ხო? და დანარჩენი ისევ და ისევ პურიზმი არის, ნახე როგორი სუფთაა, როგორი ლაკონურია, როგორი დახვეწილი არის რა, აი სუფთა მათემატიკა არის რა, გეომეტრია არის თავის ზენიტში. ძალიან საინტერესო ნამუშევრები აქვს, მე მოგიწოდებთ დაათვალიეროთ მე და შეისწავლოთ ჯუზეპე ტერნის სხვა ნამუშევრებიც.
ხო და გეუბნებით რა დისკრედიტირებული აღმოჩნდა სწორედ ამ ფაშისტური ამბების გამო. მაგრამ ამის განამსწრაპირებას თუ მოახდენთ და თუ უფრო ღრმად შეისწავლეთ მის შემოქმედებას, მე მგონი ძალიან სასარგებლო იქნება თქვენთვის. და რაც შეეხება მესამე პროექტს, აი ეს უთუოდ უნდა მეჩვენებინა თქვენთვის. ვინაიდან და რადგანაც ჩემ ძვირფასო მეგობრებო, ეს პროექტი არ არის განხორციელებული. ანუ ეს არის ფაქტობრივად კონცეპტუალური პროექტი დანტეუმისა. დანტეუმი რა არის ახლა? Ну, იცი თქვენ, რომ არ ვიცი, ალბათ პოეტი ნომერი 1 იტალიაში, მაინც დანტეა, ახლა ზოგიერთი პეტრარკასაც დაასახელებს ალბათ და სხვებსაც და ვერგილიუსაც, ну, რომის იმპერიაში, მაგრამ მოდი ესე ვთქვათ, რომ დღესდღეობით იტალიური ენა, როგორც ასეთი, ხო, აი, სალაპარაკო და ლიტერატურული იტალიური ენა, მომდინარეობს ალბათ იცით, ფლორენციული დიალექტიდან. ანუ ის ყველა ქალაქში სხვადასხვა დიალექტი აქვს, ვინაიდან და რადგანაც რომის იმპერიის დაშლის შემდეგ იტალია ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ცხოვრობდა როგორც ქალაქ-პოლისების ასეთი კონგლომერატი და ხშირ შემთხვევაში დაუკავშირებელი ერთმანეთთან, ანუ ბევრი სახელმწიფოს ერთიანობა იყო რაღაცნაირად. დაჟე ერთიანობაც კი არ იყო რა, ბევრი პატარ-პატარა სახელმწიფო იყო და მერე გაერთიანდნენ რა. და რო გაერთიანდნენ, გადაწყვიტეს, რომ ერთი საერთო ენა აიღოთ. უბრალოდ ერთი დიალექტი აერჩიათ იმისთვის, რომ ყოფილიყო ოფიციალური იტალიური ენა. და აი შეირჩა ფლორენციული დიალექტი. და სწორედ იმიტომ, რომ ფაქტობრივად დანტე წერდა ფლორენციულ დიალექტზე, ფლორენციელი გახლდათ მოგახსენებად. შესაბამისად, აი ფაქტობრივად პოეზია მისი ძლია ყველას, ხო ხდებით რა, ამ ხელა დიდი ამბავი, რომ მთელი ქვეყანა ლაპარაკობს ახლა დანტეს ენაზე, ან ფლორენციულ ენაზე, იმის ხათრით ხდება, რომ დანტეს ენაა, ხო? ფაქტობრივად იგივე ამბავია, რაც ჩვენ მოგვივიდა ვეფხისტყაოსანთან დაკავშირებით. როცა ენამ ფაქტობრივად შეწყვიტა განვითარების სიჩქარე და დაბლა, ასე ვთქვათ, შემცირა განვითარების სიჩქარე ამ საუკუნეების მანძილზე, საიმისოდ, რომ ჩვენ გქონოდა საშუალება წაგვეკითხა ჩვენი მე-12 საუკუნის ძეგლი. ანუ პრინციპ მექანიზმი როგორი არის, იცით? როცა ერი ფლობს ამხელა ძეგლს ზეპირ სიტყვიერებაში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? ფაქტობრივად ის არის მიბმული იმ დროინდელ ენაზე, რუსთაველის ენაზე ამ შემთხვევაში და სალაპარაკო ენაც არ ვითარდება ისე სწრაფად, როგორც ვითარდება მაგალითად სხვა ახალგაზრდა ენები, თუნდაც ინგლისური. ну ახლა ლინგვისტორ მასე აღარ ჩავალ, ძალიან აღმართ, ვინაიდან რო არა გვაქვს რო ქონდეს დიდი სიამოვნებით, მაგრამ ახლა ეს უბრალოდ მოგიწევთ იმისთვის, რომ ხაზი გაუშვათ დანტეს მნიშვნელობას იტალიურ კულტურაში. დანტე არის მოკლედ პოეტი ნომერი 1 ლამის მათ ქვეყანაში. ძალიან უყვართ პირდაპირ თქვა, ძალიან კარგად ფლობენ ზეპირ სიტყვიერად დანტეს პოეზიას. და აი დანტეუმი ფაქტობრივად არის დანტეს ხსოვნის და დანტეს შემოქმედებისადმი მიძღვნილი ასეთი მუზეუმი რა. დანტეუმი, გოთეუმი ხო არსებობს, ესე დანტეუმი. და აი მოკლედ სამწუხაროდ ვერ აშენდა, დღემდე ვერ აშენდა და იმედი მაქვს, რომ დღეს მე მაინც ააშენებენ, ძალიან კაი იქნება. რომ ვიხილოთ ცოცხლად, ვინაიდან იდეა არის საოცრად ლამაზი. შეხედეთ ახლა გეგმას, აი მარჯვენა ქვედა კუთხეში როგორ გეგმა. ფაქტობრივად, აი როგორც დანტეს ღვთაებრივ კომედიაში სამად აქ დაყოფილი, ხო? ესე იგი დანტეს არის ну карда имиса, რომ როგორც ჩვენ წამში ვიცით, ხო, რომ არის ესე იგი 60 და ჯოჯოხეთი, ხო? აი კათოლიკებს აქვთ კიდე გასაწმენდელი. ანუ ფაქტობრივად სამი ზონა, მოდი ასე ვთქვათ, სასუფეველში, ხო? ესე იგი გეგმარებით თვალსაზრისით სასონირება აქვთ უფრო მრავალფეროვანი ვიდრე ჩვენ. შესაბამისად, ეგრე აქ დაყოფილი დანტესაც, მაგრამ აი მინდა დააკვირდეთ, როგორი იყენებს ოქროს კვეთებს. აი ფაქტობრივად ფიბონაჩის სპირალი აი აქ ჩდება იდეალურად რა, სპირალზე აქ არგებული ეს კოლონები, ოთახები. კიდე მოგიწოდებთ აქ ერთი ლინკი ჩაგიგდეთ აი ზევით.
და ჯგუფში ჩაგიგდებთ მერე. Ну, ერთ-ერთი ვიდეო არის სტუდენტების გაკეთებული, თვითონ 3D Max-ში აქვს აგებული უკვე ცოცხლად, ასე ვთქვათ, ეს შენობა და შეგიძლიათ ფაქტობრივად ისე ერთად მერე იმ ოთახში დაათვალიეროთ, როგორი არის შიგნით. მაიზამენს არ გავგიჟებულა მე ამ მოდელირებაზე, ну, უკეთეს შეიძლებოდა რომ ყოფილიყო, მაგრამ მაგის ხო იცით როგორ არის, ჯობნი ჯობი არ დაელავა და უკეთესი თუ გინდა შენ გააკეთე, ხო? შესაბამისად, ხა იქიდან გამომდინარე, რომ მე დრო არ მაქვს, ან წუხაროთ, რომ უკეთესე გავაკეთო, მოგიწოდოთ, თქვენ თუ გეკნება სურვილი, თქვენ გააკეთოთ. და სანამ არც ეს არ გცალია მაგ პატისანიშ რომისთვის, ესე იგი, მანამდე დავჯერდეთ იმას, რაც არის და სხვა ვიდეოებიც არის YouTube-სა და შეგიძლიათ ერთ სიტყვით რომ გააეცნოთ. რაც შეეხება ზედა ფოტოს, აი ეს არის ფაქტობრივად ერთ-ერთი ჩემი ფავორიტი, მინდა გითხრათ. კიდე სხვა შესანიშნავი ვიზუალიზაციებიც არსებობს. ეს გახლავთ. ფაქტობრივად პროექტი Unbuilt-ის ფარგლებში შექმნილი ვიზუალიზაციები. მე მგონი არ მიხსენებია ეს თქვენთან ანდრე, მაგრამ ისე იცოდეთ, რომ ეს პროექტი Unbuilt-ი არის ტაკეჰიკო ნაგაკურას, ну, ერთ-ერთი დირექტორი ამ პროექტის არის ნაგაკურა და მათი პროექტი არ აუშენებელი შენობების, ასე ვთქვათ, ცოცხლად წარმოდგენის ვიზუალიზაცია რა. მაგალითად, ატლინის კოშკი რო გავიარეთ, მახსოვს რომ გაჩვენეთ მე თქვენ ეს ფოტო ცოცხლად, როგორ შეიძლებოდა რომ ყოფილიყო ატლინის კოშკი, მართლა რო აეშენებინათ, ხო? ძალიან საინტერესო რენდერია, ну, უფრო სწორედ ფოტომონტაჟია და აი ამ შემთხვევაში და ასეთი ვიზუალიზაცია გაკეთებული, როგორ შეიძლებოდა ყოფილიყო დანტეუმი. და ეს შეხედოთ, უბრალოდ ეს მინის კოლონები აქვს. აი ეს ადგილია, ეს მომენტი არის, ხო, სადაც ჩალაგებული არის ეს კოლონების მიჯრით. და მინის კოლონა არის, რომელიც ირეკლავს ფაქტობრივად მთელი ჭერის გეომეტრიას, ხო, და იატაკის გეომეტრიას და ერთი მეორეში მეორდება და აი ფაქტობრივად დაუსრულებელი რაღაცა კაკაფონია არის აი ამ გეომეტრიული სახეებისა და ნუ როგორ გითხრათ, ახლა ზოგიერთის შეიძლება არ იყოს ეს ჯოჯოხეთი, მაგრამ გარკვეული თვალსაზრისით თუ ნანახი გაქვთ თქვენ ფილმი ქართულად რა ქვია, თხუნელას, არა, ზაზუნას დღე, ხო? მე მგონი ინგრექვია. ერთი და იგივე რომ მეორდება ყოველ ჯერზე. აი, დაახლოებით ეგეთი იდეა არის რა, ერთი და იგივე რაღაცები რომ მეორდება თავისრულებელ სიმეტრიაში რა, აი ფაქტობრივად იდეალურად. ძალიან საინტერესო იდეა და ნუ აი ყოველ შემთხვევაში მინდოდა რომ მეჩვენებინა თქვენც ეს პროექტი, ვინაიდან თ რადგანაც აი ფაქტობრივად ძალიან ისუათ თუ ფლობს ხოლმე ვინმე, ну, ამ პროექტს როგორ გითხრათ რა, აი იქიდან გამომდინარე რომ არ არის აშენებული, რომ ყოფილიყო იქნებოდა აი ბომბა, პირდაპირ გეუბნები, ძალიან საინტერესო იქნებოდა. მაგრამ ვინაიდან არის ფაქტობრივად მხოლოდ დოკუმენტური მასალა, ხო? იშვიათად იყენებს ხოლმე ვინმე და იშვიათად იცის ხოლმე რა, ვინმე მე პრაქტიკოსებს გულის, ხო? თუმცა, აი, რამოდენიმეჯერ ძალიან წარმატებულად ვიხმარ მე რეფერენსად ეს პროექტი და ნუ მოკლედ დიდი მოწონება დავიმსახურე თავის დროზე რა, სტუდენტი როცა ვიყავი ხო და იქიდან გამომდინარე რომ მე თქვენს არაფერი არ მენანება, აი გიზიარებთ მოკლედ ჩემს სიყვარულს დანტეუმის მიმართ. ხოდა შეგიძლიათ თქვენც რაღაცა კონცეპტუალურ ამბებში გამოიყენოთ ხოლმე როგორც რეფერენსი, ძალიან საინტერესო არის და თუ ქეკნებოდ სურვილი და რაღაც საჭიროება რომ თავი წარმოაჩინოთ და ხაზგასმით ინტელიგენტებად და ინტელექტუალებად, აი შეგიძლიათ ახსენოთ, ყველა ძალიან გაუგვირდება. და მოკლედ, კაი რამეა. გავაგრძელოთ ჩემო მეგობრებო. გავაგრძელოთ აი ისეთი დიდი და გამორჩეული არქიტექტორით, როგორც არის პიერ ლუიჯი ნერვი. ნერვიზე მე მიხსენებია თქვენთან ადრეს, განსაკუთრებით ხაზგასმით აღნიშნე ნერვი, როდესაც საუბრობდი ჩვენ ჰაიტეკის დასაწყისზე და ჰაიტეკის ფაქტობრივად მასშტაბებზე, ხო, თუ გახსოვთ, მაშინ გაჩვენეთ აი ეს პროექტი, სპორტის სასახლე ნერვისა. და დღესაც მინდა რომ გაჩვენოთ კიდე ერთი მისი პროექტი. ვინაიდან რადგანაც ჩემო ძუფასო მეგობრებო, აი კიდე მეორე უკაც რაღაც ის ამ სიტყვისთვის მაგრამ ძალიან უხდება, აი არქიტექტურის ფხეცი არის რა, ლუიჯი ნერვი, ამართლა ლომი არის რა, ძალიან მაგარი არის.
აი, უბრალოდ შეხედეთ რა სტრუქტურებია გაკეთებული რკინა ბეტონში. აი, თან ეს რა რომელი წლებია ხო უკაცრავად ხო ხვდებით რა, მაშინ არ არის მთელი ეს დიგიტალური ტექნიკები, არ არის პროგრამები, რომელიც დაგითვლის შენ როგორ უნდა დადგეს ეს კონსტრუქცია. ზაჰა დიდი, რა ვიცი, მე მგონი არ არის ჯერ მაშინ დაბადებული, ან მახსოვს რომელ წლიანია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ახლა ის ტექნოლოგიები, რომლებსაც თუნდაც ზაჰას ოფისი და სხვა ბევრის ოფისი და ფუქსასის ოფისი იყენებენ, მაშინ ეს ყველაფერი არ არის. და აი, არ ვიცი მე ეს ხალხი როგორ ითვლის ამ ყველაფერს, აი გულწრფელად გეუბნებით, სრული აღფრთოვანება მაქვს და ისე იგი ძალიან დიდი გაკვირვება იმისა, თუ აი როგორ კეთდება ეს, რა ეს აოცრებებია გაკეთებული. და ეს არის ჩემი მეგობრებო იტალიური სტრუქტურალიზმი რა. აი, დააკვირდით. ფაქტობრივად, აი, ჰაი-ტექის წინაპირობა რა თვალსაზრისით არის? ნახეთ, სტრუქტურა ქმნის სილამაზეს. სტრუქტურაში, კონსტრუქციაში მონახა ლუიჯი ნერვიმ, ესე იგი სილამაზე, და ფაქტობრივად აიყვანა პოეზიის მაღალი დონის პოეზიის დონეზე, ხო? აი, ზენიტი არის ფაქტობრივად კონსტრუქციის დახვეწილობის რკინაბეტონში. შეხედეთ რა რა კამარა ღმერთით ჩემო, აი როგორი დახვეწილი არის და როგორი დაჭერილია, მე ყველა დეტალი რო დახვეწილი აქვს რა, და ეს როგორ გითხრა, ტიტანური შრომა რა, ასეთი რაღაცის გაკეთება. ეს ხო არ გონიათ რომ ხე მე მოპირკეთებულია პანელებით და მოდი რაღაცა ავაშენო და მე შევფუთო და მე პალერ მივაკრეთ და მე ყვავილები დავახატოთ, ანუ არაფერი არ არის ეს, ხო ხვდებით? არანაირი მოპირკეთება არ არის აი დეკორატიული თვალსაზრისით. აი ნაღდი, აი პირდაპირ ასაც აშენებს, აი პირდაპირ კონსტრუქციით მოაკ მთელი თავისი სინაღდე და მთელი თავისი სილამაზე და სიდიადე. ნუ აი არ ვიცი, ხეცია რა მართლა. აი მეორე პროექტს რაც შეეხება პიერ ლუიჯი ნერვის, ესე იგი რომის პაპის დიდი აუდიტორიუმი, ეს ნუ რა თქმა უნდა ვატიკანშია. ნახეთ, ეს არის გარედან თვითონ ასეთი მეტყველი ფასადი აქვს და ნახეთ ინტერიერი რა. ნახეთ, უბრალოდ რამხელა კამარა არის, აი ხუმრობთ. ნახეთ, რამხელა კამარა არის შეკრული, საოცრება, ასე ორმაგი სიმბრძის გარშეთ არის, ხო, აი სიმეტრიის გარშეთ გარშემო. რა თქმა უნდა, ნუ მათემატიკის ზენიტი არის რა პირდაპირ, თქვა საოცრებებია გაკეთებული. პიერ ლუიჯი ნერვიზე კიდე ერთხელ ხაზგასმით ვიტყვირო, ძალიან გთხოვთ კიდე უფრო კარგად დაათვალიეროთ და შეისწავლოთ მისი ნამუშევრები, იმიტომ რომ უბრალოდ სამწუხაროდ არ გვაქვს ჩვენ დრო, მაგრამ აი მამა არის, როგორ გითხრათ რა, მრავალი თაობის, უბრალოდ შემდგომი თაობის მრავალი ძალიან წარმატებული არქიტექტორისა, მათ შორის რა თქმა უნდა ჰაი-ტექი, რასაც ვისაუბრეთ ჩვენ, ხო, და კერძოდ რენცო პიანო, რა თქმა უნდა, და კიდე სხვა პოსტსტრუქტურალისტები განსაკუთრებით და ფუქსასი კიდე განსაკუთრებით, რომელზეც მეორე ბლოკში გვექნება ჩვენ საუბარი. ასე რომ მოკლედ დავიმახსოვრეთ, რომ იტალიური სტრუქტურალიზმი აი პიერ ლუიჯი ნერვის გარეშე ვერ იქნებოდა და ძალიან ხაზგასასმელი და ისეთი მნიშვნელოვანი არქიტექტორი არის ჩვენთვის. აი, კიდე მინდა გაჩვენოთ რამოდენიმე მისი პროექტი. შეხედეთ რა, ეს არის სტადიონი ფლორენციაში, აი პირველი 4 ფოტო. შეხედეთ რა, აი ფაქტობრივად ჩონჩხივით არის. თავიდან ბოლომდე ჩამოსხმულივით არის რა, თითქოს რაღაცა ცოცხალი ორგანიზმი აქვს ისე გაკეთებული. როგორ გითხრათ, აი ძალიან ორგანული სტრუქტურა არის რა, აი რაღაცნაირი პრეისტორიული დინოზავრის ჩონჩხივით არის ფაქტობრივად, თითქოს რაღაცნაირი დედამშობა რა, ასეთი საოცრება არის. არ არის იმის შეგრძნება რომ ანაკრეფია და რომ კონსტრუქცია და შენობა და ნუ რა ვიცი, ძალიან დახვეწილია. ნახეთ რა სილამაზეა და კიბე. Ну, ეს ჩახვეული კიბეები, რა თქმა უნდა, გახსოვთ თქვენ ალბათ, ჩვენ ბევრჯერ გვაქნანახი. უბრალოდ დღესაც დაიმახსოვრეთ ეს ჩახვეული კიბე, იმიტომ რომ მე ფუქსასთან უნდა გაჩვენოთ. ეს ჩახვეული კიბეების თემა ყველას ახსენდება ხოლმე ზაჰადით და ფუქსასი და უკაცრავად, მაგრამ მანამდე პიერ ლუიჯი ნერვი იყო და ლუბეტკინი და კიდე სვანი და სვანი, ხო? ასე რომ
არ არის ხოლმე ცუდი, რომ გადავხედოთ წინარე თაობების არქიტექტურებს უცხო და არა მხოლოდ თანამედროვე ეპოქის დიდ სახელები ვიცოდეთ. ასეთ თვითმფრინავის ანგარიც ძალიან საინტერესოა. აი ნახეთ რა. ანუ თვითმფრინავის ანგარის გამოყენება ესე რა, როგორ გითხრათ, არქიტექტურულად და აი არქიტექტურული პოეზიის შექმნა თვითმფრინავის ანგარში და აი მე ანგარის კიდე სხვა ფუნქციებში წაღება. Ну ეს ხო ხვდებით, ახლა ბუსტერისკენ მაქვს, მე ისევ და ისევ ურადღება გახსენებთ წინა ლექციებს, როცა ჩვენ პოსტერთან ნახეთ ძალიან ბევრი ვარიანტი ამ ანგრებისა და აი როგორ გითხრათ, პირველი არ არის. ისე ვამბობ რა, ანუ ფოსტერის ნოუ-ჰაუ არ არის რა, რომ ანგარი მაგარი შენობა არის და მაგარი კონსტრუქცია. მაგარი ბატონო პიერლუიჯი ნერვი ნახატრებს აკეთებს. Ну, გასაგებია, რომ ეს მე-20 საუკუნის პირველი ნახევრის ტექნოლოგია არის რა და ეს რკინაბეტონის ასე გამოყენება, ეს იმდროინდელი ტექნოლოგიაა და ფოსტორ შემოვაქ უკვე მე ლითონი და მინა და მოდის უკვე ახალი ტექნოლოგიები, ეს ყველაფერი გასაგებია, მაგრამ უბრალოდ იდეას უსვამე აქ ხას და შეხედეთ უბრალოდ კონსტრუქცია როგორაა გადაწყვეტილი რა, აი დეკორატივიზმი შემოვაქ ფაქტობრივად მზით კონსტრუქციაში. ძალიან იშვიათი და ესეთი განსხვავებული ხედვა აქვს ამ თვალსაზრისით, იმიტომ რომ ბევრი არ აკეთებს ასე, რა თქმა უნდა, ხო? აი ფაქტობრივად, რასაც ჩვენ მე ფოსტერთან ნახავდა კიდე სხვა და ჰაიტექში უკვე ლითონში გადაწყვეტილი, ხო, ეს მთელი კვანძების დახვეწილობა, ხო, და პლასტიკა და სილამაზე, აი აქ აქვს რკინაბეტონში. ნახეთ რა ნამუშევარი, საოცრებაა რა, ამას ხომ უნდა კიდე გაკეთება ყველაფერთან ერთად. და უცებ გაჩვენებთ კიდე ერთ იტალიელს, ესე იგი ადალბერტო ლიბერა, ჩვენ ნახეთ წინა სემესტრშიც. კერძოდ ეს სლაიდი ალბათ გახსოვთ. და ამ სლაიდს კიდე ერთხელ ნახავთ ჩვენ, როცა გვქონდა ალდოროსიზე საუბარი სულ მალე, რამოდენიმე ლექციის შემდგომ. თუმცა ჯერ უბრალოდ მინდა გახსენოთ რა, ადალბერტო ლიბერას ფაქტორი, ასე ვთქვათ, რომ აი საოცარი კაცი იყო. როგორ გითხრა, ერთ-ერთი გენიოსი არის რა იტალიელების და ისო და ისო იმის გამო რომ ფაშისტებთან ჰქონდა ასეთი კონტრაქტული ურთიერთობა, ну ფაქტობრივად ძალიან скеპტიკურად უყურებდნენ მერე. თუმცა იტალიელებს არ დავიწყებიათ ადალბერტო ლიბერა, რა თქმა უნდა, და აი რეფერენსის სახით ლიბერა მერე აიტაცეს და აიტაცეს, იმიტომ რომ კაცი იყო გენიოსი რა პირდაპირ გეუბნებით. აი ესენი იყო მისი ჩანახატები, მაგალითად ახ გახსენებთ ეს წინა მასალას. მისი ალბომიდან აპრილია, ანუ აპრილში დახატული 36 წლის აპრილში დახატული კონცეფციები არის. ფაქტობრივად ეს ჩანახატი მერე იქცა იტალიური ცივილიზაციის სასახლედ, რომელიც მართლა აშენდა და წარმოადგენს ეს კონცეპტუალური ნახტომი არის ფაქტობრივად, ეს გახლავთ ეგრეთ წოდებული კვადრატული კოლიზეუმი. ანუ კოლიზეუმი ხო ყოველს გვინახავს, ხო, დიდი არენა, რომში როგორც იკონა, ხო, როგორც აი სახე, ხო, რომის იმპერიისა. და ამათ რახან მოდერნისტები იყვნენ და რახან მათი წამყვანი ფორმა იყო კვადრატი და კუბი, გააკეთეს ესეთი კუბში გადაწყვეტილი კოლიზეუმი. Ну, გენიალური იდეა არის ზოგადად, ხო, თავისთავად. ახლა როგორ მომგივიდეს ეს თავში, მაგრამ აი ადალბერტო ლიბერას მოუვიდ. და მეორე ვარიანტი კიდე კი ბატონო იგივე ალბომიდან აპრილია, ესეთი კონცეფცია შენობისა, რომელსაც მერე თითქმის ერთ-ერთში იყენებს უკვე ალდო როსი სან კატალდოს სასაფლაოს ამ თავის ცნობილ შენობაში, ხო? ასე რომ ამას ჩვენ კიდე შევეხებით, პირობას ვდებ. მანამდე ახლა ერთი წუთი დარჩა და უცებ გაჩვენებთ აი ლიბერას კიდევ რამოდენიმე ნამუშევარს და შემდეგ ბლოკში უკვე სხვა თემაზე განმოგრძოთ, უკვე უფრო თანამედროვე არქიტექტურაზე. პირველი შავთათრი სურათები გახლავთ კონგრესის სასახლე. აი ფაქტობრივად ნახეთ, ისევ და ისევ აიღო ძველი რომის იმპერიის კოდები და გადაახალისა, გააკეთა მოდერნისტული ენით. Ну, агар чамоутвли, ხო, ხო, ყველაფერი უბრალოდ ამ რიგს რო შევხედოთ კოლონატისა, ხო? უკვე ყველაფერი გასაგებია, ხო, რომ ფაქტობრივად აი ნახეთ რა ქნა რა. წამოიღო წინ, ხო, ეს მთელი
ტელიას კოლონადა ხო და პორტიკი შექმნა. ძველი რომი აქვია, ოღონდ მოდერნისტული ენით. და მეორე არის უკვე სუპერმოდერნისტული ვილა, საცხოვრებელი სახლი არის, კასა მილა პარტე. Ну, ასეც იტალიაში, რა თქმა უნდა. ასე რომ, სხვათა შორის ამას მერე გამოიყენებენ მის ახალგაზრდა კოლეგები რეფერენსად და ვაგრძელებთ შემო მეგობრებო, ისევ იტალიაში ვართ. უფრო სწორედ ვაგრძელებთ ჩვენ იტალიელ არქიტექტორებზე საუბარს, მაგრამ აი ობიექტი, კერძოდ ეს ობიექტი დგას საფრანგეთში. და აი ესეთი ძალიან უცნაური და ხაზგასასმელი ობიექტი არის, მინდა გითხრათ. შეიძლება ნანახი გაქვთ, შეიძლება არა, მაგრამ აი ახლა მოგიყვებით უფრო ზუსტად მის შესახებ. პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ ახლა ამ ბლოგში გვექნება ჩვენ საუბარი მაქსიმილიანო ფუქსასზე. ფუქსასის სახელი თქვენც არ იქნება უცნობი, დაძუნებული ვარ. ჯერ მარტო იმიტომ, რომ ფუქსასის მთელი ორი ობიექტი გვაქვს თბილისში და ისედაც ალბათ გაგიგიათ მის შესახებ, ვინაიდან ესეთი თანამედროვე მოღვაწე, ძალიან აქტიური პერსონა და პროფესიონალია ხო ჩვენ სფეროში. მაგრამ აი მინდა დავეწყო ადრეული ფუქსასით. ფუქსასი ზოგადად გახლავთ პოსტსტრუქტურალისტი, თავისი ესე იგი სტილით, მოდი ასე ვთქვათ. ანუ სტრუქტურალიზმი ჩვენ წახან ვახსენებთ პიერ ლუიჯი ნერვის მაგალითს, ხო? იტალიური სტრუქტურალიზმი და აი ეს გახლავთ უკვე ასე ვთქვათ პოსტ. ანუ იგულისხმება, რომ იმ ხაზის გამგრძელებელია, მაგრამ უკვე ახალი ხედვით და ახალი მასალებით. ანუ პოსტმოდერნისტული ეპოქის კაცია ფუქსასი. და აი თვითონ ეს ობიექტი არის ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო თავისი კონცეფციით. ვინაიდან ეს გახლავთ ნიოს გროტის გამოქვაბული შესასვლელი. ანუ ნიოს გროტი რა არის ახლა? ნიოს გროტი არის ასეთი გამოქვაბული საფრანგეთში, სამხრეთში, რომელშიც ჩვენ ძურფას მეგობრებო იპოვეს როგორ გითხრა, პირველი ადამიანების ჩანახატები. იცი, თქვენ ალბათ აი სხვა გამოქვაბულებიც არსებობს, ეგეთი ნასკას ლასკოს გამოქვაბული და რა ვიცი ასე შემდეგ ძალიან ბევრი არის და აი ერთ-ერთი არის ნიოს გროტი, რომელშიც არის აი ცხოველების ან ბიზონების და აი შესანიშნავი რაღაც საოცარი ნამუშევრები პირველ ყოფილი ადამიანებისა. აი ნუ საოცრება როგორც ასეთი ფენომენი, ხო, წარმოგიდგენიათ. ჩართულია იქ მოხვედრა პირდაპირ უკითხრად. უწინ იყო ვიცი 25-25 კაცია პატარა ჯგუფებს უშვებდნენ დასათვალიერებლად. ეხა მე მგონი სულ ჩაკეტეს თუ არ ვწდები. Ну, პანდემიის ეპოქას არ გულისხმობ, ხა პანდემიის დროს რა თქმა უნდა დაკეტილი იქნა, მაგრამ მანამდეც ამბობ. ყოველ შემთხვევაში, აი მიკროკლიმატი არის შიგნით რა და რო არ დაზიანდეს ეს საოცრებები, ამიტომ ძალიან ლიმიტირებულია შესვლა. თუმცა მიუხედავად ამისა, ესე იგი 80 წლების ბოლოს გადაწყვიტეს, რომ გაეკეთებინათ რაღაცა ესეთი ენტრანსი, აი შესასვლელი თანამედროვე და დაუკვეთეს მოკლედ ფუქსას მამის გაკეთება, მან შესასვლელის და ფაქტობრივად ფუქსასმა შემოგთავაზა ესეთი პატარა ზომის, არც თუ ისე დიდი ზომის როგორ გითხრათ, აი სკულპტურული ესეთი ძეგლივით შენობა არის, ფაქტობრივად შენობაც კი არ არის, აი საინჟინრო ნაგებობას უფრო გავს, მაგრამ აი აღმნიშვნელია თვითონ ამ შესასვლელის აი ამ გამოქვაბულში. ვინაიდან ხვდებით, ხო, ახლა გამოქვაბულია და გამოქვაბულია, გარედან ხო არ შანს რომ შიგნით ასეთი საოცრებები ხდება, ხო? შესაბამისად, რაღაცნაირად მუზეუმის ვიზუალი რო შეექმნათ, ხო, ეს ასე ვთქვათ სანახაობის, ხო, აი კულტურული სანახაობის. ამიტომ გააკეთა ასეთი შესასვლელი. ფაქტობრივად, ну, აქ არის კიდე სათავსო, თვითონ აი გადახურული, სადაც ბილეთებია და მთელი სუვენირები, მთელი აღები, გესმით ალბათ, ხო, ეს ჩვეულებრივი ტექნიკური ამბები, ტურისტული. და პლუს არის, რა თქმა უნდა, ეს გადასახედი, რომელსაც ჩვენში ბელვედერს ეძახით ხოლმე, ხო, აი ნახეთ, გადმოდის აქეთ და ხედი არის შესანიშნავი პირდაპირ უკითხეთ, რაღაცა საოცრება არის. რა არის ახლა აქ საინტერესო? კიდევ გარდა იმისა, რომ ასეთი კულტურული ფორმა არის საკმაოდ მეტყველი და ძალიან აქცენტირებული და მკვეთრი, მოდი პირდაპირ თქვა და მიდის პირდაპირ კონტრასტზე ფუქსასი. და საერთოდ ხაზგასმით მინდა გითხრათ, რომ კონტრასტი არის ფუქსასის ერთ-ერთი საყვარელი მიმართულება.
საყვარელი ხელსაწყო არის. გაჩვენებ მე შემდგომ ისტორიულ გარემოებებში როგორ მუშაობს და არა მხოლოდ ისტორიულებში. აი ფუქსას აქვს მოკლედ ერთი გამოკვეთილი თავის საყვარელი ხაზი, რომელსაც მრავალ ვარიაციაში იყენებს, მაგრამ ნუ უნდა გვესმოდეს რა, რომ ფუქსასი მუშაობს კონტრასტზე დიახაც რომ. ახლა ზოგს მოწონს, ზოგს არ მოწონს, ეგ გემოვნების საკითხია უკვე, მაგრამ ნუ ას კაცი ასეთია. ამ შემთხვევაში ძალიან საინტერესო თაკეთებს, ვინაიდან ახლა გესმით ალბათ თქვენ, რომ პირველყოფილი ადამიანის გამოქვაბული ფაქტობრივად, როგორ გითხრათ, ახლა შეიძლება თუ არა ჩავთვალოთ არქიტექტურად, ეგ უკვე არის საყოხმანო საკითხი, ხო ხვდებით რა, შეიძლება ამაზე კამათი. ერთი თქო შეიძლება ვთქვა, რომ კი ეს არის პირველყოფილი ინტერიერის დიზაინი და რაღაცა და რაღაცა, ხო, და მოვიფიქროთ ამაზე კონცეფცია, მაგრამ მეორე თქო, ნუ ეს ხო ბუნებრივი რაღაცა საყოფელია, ხა, ანუ რაღაც ბუნებრივი გამოქვაბულია, რომელშიც ადამიანი ცხოვრობს და ფაქტობრივად მუხატა კედლები დიდი ალბათობით საკრალური სიუჟეტებით. ფაქტობრივად მკვლევარები ფიქრობენ, ყველა მოხატულობა კედელზე დაკავშირებულია პირველად საკულტო წარმოდგენებთან და აი საკრალური სიუჟეტები, თითქმის ყველაფერი და არაყოფითი სცენები. ну არსებობს ისეთი ძალიან ძლიერი ვარაუდი, რომ ყოფითი სცენები არ იხატებოდა რა, იხატებოდა ის რაც არის, როგორ გითხრათ, კულტის საგანი და ამ შემთხვევაში ну ცხოველებიც როგორც კულტის საგანი, ხო? ფაქტობრივად დაკავშირებული რაღაცა ზესთან. ხო და ამ შემთხვევაში აი რა გინდა რომ გააკეთო, ხო? როგორ გითხრათ, ახლა ალბათ ეს გამოქვაბული რო ეპოვათ ნეოკლასიციზმის ეპოქაში, ალბათ დადგავდნენ აქ რაღაცა პროფილეს, ხო? ან ну, არ ვიცი, ერთი პორტიკი მაინც გვექნებოდა და ბერძნული კოლონა და, ხო, და ამით შეუძღებოდნენ ასე იგი ტურისტებს გამოქვაბულში, ხო? მაგრამ ну, ვინაიდან ფუქსასი თავისი ეპოქის კაცია, ფუქსასი მიდის ამ გამოკვეთილის კულტურული ფორმით და რაც ძალიან ხაზგასმელია, იყენებს ამ პერიოდის ახალ მასალას, რაც არის კორეგირებული ლითონი, რასაც ჩვენში ვეძახეთ დაჟანგულ ლითონს. და ფაქტობრივად უკვე ბევრჯერ გაქვთ ნანახი თუნდაც თბილისში, ხო, ეს მასალა. იცით თქვენ, რომ ეს არის ქიმიურად დაჟანგებული ლითონი. სხვადასხვა ფერზე შეიძლება დააყენოთ ეს ჟანგის ფერი, ესე იგი, მნიშვნელოვანია, მოკლედ რა ქიმიკატებს გამოიყენებს თვითონ წარმოებელი. და ფაქტობრივად ძალიან საინტერესო და ახალი მასალა, ეს აღარ ჟანგდება მერე, აი დეკორატიული დაჟანგება, ასე თქვა, ქიმიურად. და მერე всё აღარ ჟანგდება ამის შემდეგ, აი ეს რჩება როგორც არის. და ძალიან საინტერესო ეფექტს იძლევა, ვინაიდან ფაქტობრივად ისეთ როგორი თემა, ვინაიდან ბუნებრივი პროცესია დაჟანგება. აქაც ჩვენ გვაქვს ისეთ ფენომენთან შეხება, როგორც არის მაგალითად ქვა, ხო? ქვა ხო ვერ განმეორდება მეორეჯერ ზუსტად ისეთი როგორც არის, ხო? ან მარმარილო, ნებისმიერ ბუნებრივი მასალა. ისეთი ზედაპირი აქვს და ისეთი პატერნი არის ხოლმე თვითონ ამ ფერისა და ფაქტურის, ხო? რომელიც აღარასოდეს არ განმეორდება და ფაქტობრივად არ არის ფაბრიკული, არ არის შექმნილი, ხო? არის რაღაცა ისეთ უნიკალური. და აი ახაც ასეთ შემთხვევასთან გვაქვს შეხვედრა პრინციპში, ვინაიდან ამ ლითონის ფურცლებს რო აჟანგებენ, ყოველი ფურცელი არის უნიკალური. და შემდგომ უკვე იყენებს აი ფასადების მოსაპირკეთებლად. არა მხოლოდ აქ ბევრგანა აქვს. აი კიდე ერთს გაჩვენებს მაგალითად. ეს გახლავთ ხელოვნების სკოლა ბორდოში, ეს საფრანგეთია. და აი აქ უკვე ნახეთ, აი მომწვანო ფერზე აქვს დასმული ეს ლითონის ფასადის, ხო, ეს ფურცლები. ესეც დაჟანგებული ლითონი არის. უბრალოდ აქ არის სხვა ხსნარში და ამიტომ მომწვანო ფერში არის რა. ფაქტობრივად, აი თუ იცით თქვენ, არ ვიცი ამდენად იცით, მაგრამ თავისუფლების განდაგება, ხო, ის ცნობილი ნიუ-იორკში რო დგას შესასვლელში, აი მწვანე ფერის არის სწორედ იმიტომ, რომ იდგა, ესე იგი, წლების მანძილზე აქ ესე იგი ზღვის კარა და ოკეანის ბრიზის ქვეშ, ხო, და აი მარილმა და აი ქარმა ქიმიურად დაამუშავა ლითონი. ისე ბრინჯაოსია თუ არ ვცდები რა, ეს მოპირკეთება. და ყოველ შემთხვევაში შეუცვალა ფერი.
ორიგინალში იყო ბრინჯაოსფერი, ანუ ეგ იცოდეთ ისე, და აი ტიტანიკში რო გაჩვენებენ, რომ ესე იგი რო უზი რო შედის ამ გემით ნიუ-იორკში, ხო, და ხედავს მწვანე ქანდაკებას, ეგ არის ტყუილი. რატომ მას ვერ მოიფიქრეს, რომ გადაეკეთებინათ, იმიტომ რომ ტიტანიკის ეპოქაში 1912 წელს იყო ბრინჯაოსფერი ჩვენი ცნობილი ქალბატონი და მერე გამწვანდა. ხო, და აი ფუქსას შემთხვევაში კი თავდაპირველად უკვე გამწვანებული ლითონი მოიტანეს და ამით მოაპირკეთეს. თვითონ შენობას რაც შეეხება, ფაქტობრივად აქ მიდის, აი ჯერ კიდევ ახლოს არის ამ მოდერნისტულ იდეებთან, რაც ეხება სისუფთავეს, ფორმის სისუფთავეს გულისხმობ, აი ამ კვადრატულობას, ხო, უკაცრავად ამ პრიმიტიული ტერმინებისთვის, მაგრამ მაინც, ხო? აი ფაქტობრივად ერთ იღებს ერთ გრძელ მართკუთხედს, ხო? აი მართკუთხედებით თამაშობს, გაჭრის შუაში, ჩაჭრის ამ თავისი ესეთი სპექტაკულარული ესეთი დიდი გამჭოლი ფანჯრებით. და თამათაღებით ალბათ რომ ძალიან საინტერესო თამაშს აკეთებს და ფაქტობრივად გადაძახილი არის იმ ძველ მოდერნისტებთან, ხო? თუნდაც არის ლენტური ფანჯრები, ნახე როგორ აქ თავიდან ბოლომდე აქ ჩაჭრილი, ხო? ნახეთ. ძალიან საინტერესო და ესეთი შენობა არის რა. თვითონ ძალიან მოწონთ ფრანგებს და ნუ ხელოვნების აკადემია აქ, ვიცით ალბათ, აი გრაფიტისაც აკეთებენ ხოლმე მე ამ ფაზაზე, ხედავთ? სადაც დიდი თავისუფლება აქვს მინიჭებული, მოკლედ ამ ბავშვებს, ამ თვალსაზრისით სტუდენტებს. გავაგრძელოთ ახლა ჩვენ ფუქსასის ამბები. ეს შენობა დაზნობილი ვარ, ბევრ თქვენას ნანახი ექნება. ეს გახლავთ ფრანკფურტში სავაჭრო ცენტრი. და აი აქ მინდა შევეხო ზოგადად ფუქსასის ურთიერთობას ამ დიდ ბრენდებთან. აბა მაგალითად, ნუ ახლა სავაჭრო ცენტრი ხო ხვდები და ფრანკფურტი არის ბიზნესის დედაქალაქი ლამის რა გერმანიაში. შესაბამისად, ახლა რა უნდა ყოფილიყო თუ არა უზარმაზარი სავაჭრო ცენტრი, ხო, ბანკები და ბიზნეს ცენტრები და სავაჭრო ცენტრები არის რა, ესეთი ბიზნეს ქალაქი არის. ძალიან სერიოზული. შესაბამისად, აი ძალიან დიდ სავაჭრო ცენტრს აკეთებს და ეს არ არის ერთადერთი მისი სავაჭრო ცენტრი ფუქსას გულისხმობ. ფუქსასი არის ერთ-ერთი ასეთი არქიტექტორი, რომელიც პრინციპში მუშაობს აი ამ დიდ კომერციულ ობიექტებზე. ეს არის მნიშვნელოვანი ზოგადად ჩვენთვის, ვინაიდან და რადგანაც, ახლა როგორ გითხრათ რა, ყველა პროფესიაში ხო არსებობს სტერეოტიპები. Ну, აი არსებობს მაგალითად ეს სტერეოტიპები, რომ სერიოზული არქიტექტორი, როგორ გითხრათ, უნდა აშენებდეს აი მარტო ეს კულტურულად ძალიან ღირებულ ობიექტებს, მაგალითად მუზეუმებს, მაგალითად ბიბლიოთეკებს, რა ვიცი, მედიათეკებს და ამისთან რაღაცეებს. ან მაგალითად უნდა აშენებდეს აეროპორტებს, ხო? აი სერიოზული გამოწვევა სერიოზული არქიტექტორისთვის, ხო? სუმაგას ვამბობთ. რომ აეროპორტი და ნებისმიერი ეს სატრანსპორტო ასე იგი გაჩერება თუ კვანზე არის ძალიან სერიოზული ამბავი, ხო? შესაბამისად, ну, აი არსებობს ხოლმე ასეთი стереოტიპული მიდგომები და აი ესეთი დიდი კომერციული შენობები, როგორც არის თუნდაც სავაჭრო ცენტრი, ან მაგალითად ქსელური რესტორნები, ну, იცით ხო, ხო, აი McDonald's-ის და Wendy's-ის და იმის ტიპის რაღაცეები. იწრება ხოლმე უფრო დაბალი, აი როგორ გითხრა, დაბალი დონის შეკვეთასავი, თითქოს. ხო, და იმის მიუხედავად, რომ საკმაოდ, ну, კომერციულად ძალიან მომგებიანია, რა თქმა უნდა, ხო, ამ ხოლმე ობიექტები რაზეა საუბარი. Ну, მაინც აი დიდები უწინ უფრო ერიდებოდნენ ხოლმე ასეთ რაღაცებს, აი კომერციალიზაციასთან მაინც და მაინც ახლოს არ იდგნენ ხოლმე, ხო ხვდებით რა, უფრო ცდილობდნენ, რომ აი უფრო რაღაც დახვეწილი გაეკეთებინან და უფრო სულიერი და უფრო ასეთი და ისეთი. ხო, და აი ფუქსას კიდე პრაქტიკული კაცია, თანამედროვე კაცია, მოდი პირდაპირ ვთქვათ, ამიტომ ის მიდის აი ეს დიდ კომერციულ შეკვეთებზე და პლუს რა არის კიდე სირთულე, მაგალითად ისეთი ობიექტებში, როგორც არის სავაჭრო ცენტრი. სირთულე არის იმაში, რომ არის ტრივიალური დაკვეთა. მოდი პირდაპირ ვთქვათ.
ვინაიდან და რადგან, აი ადრეც გვისაუბრია ჩვენ, ხო, აი აეროპორტს იგივე არის და მაგალითად რაღაცა სადგურების თემა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ როდესაც ფუნქცია ობიექტის არის ხაზგასმი ძალიან გამოკვეთილი და ძალიან გასაგები ფუნქციის ობიექტები რაც არის, ეგ არის რთული გასაკეთებელი იმ თვალსაზრისით, რომ არ გაძლევს შენ გაქანებას ფანტაზიისთვის. აი მედიათეკა მაგალითად არის ძალიან გემრიელი გასაკეთებელი პროექტი რა, ესე გულახდილოთ გეუბნებით, იმიტომ რომ მედიათეკას არ აქვს რაღაცა დადგენილი კლიშეები, ხო ხვდებით როგორი უნდა იყოს მედიათეკა, რა უნდა იყოს მედიათეკაში, ხო? იქ რასაც გინდა იმას გააკეთებ ფაქტობრივად, ბევრი ვარიანტი არსებობს რა, ამიტომ უყვარს ყველას ამ მედიათეკების კეთება, რომ ძალიან თავისუფალი შემოქმედებითი სამუშაოა და აი შოპინგ მოლს რაც შეეხება, ჯერ ერთი ძალიან ტრივიალურია, ხო გეუბნებით, ეს შოპინგ მოლი არის ყველასთვის ფაქტობრივად, აი საზოგადოებრივი სივრცეა უზარმაზარი, სადაც უნდა განთავსდეს, ესე იგი, ეს მაღაზიები. აუცილებლად უნდა იყოს ძალიან კარგად გამართული ეს კომუნიკაციები სისტემა, ვინაიდან ბევრი ხალხი მიდის და ისევ როგორც აეროპორტში და სადგურში და ნუ სულ მაგაზე ვლაპარაკობთ ალბათ, ახლა მოგვაბეზრეთ თავი, მაგრამ მაინც ვიტყვი. ძალიან უნდა იყოს გამართული თვითონას კომუნიკაციების სისტემა, რომ ადამიანი არ დაიბნეს და რაღაცნაირად ისე იმოძრაოს, რომ მოკლედ არ დაიკარგოს და ასე შემდეგ. მაგრამ ამასობაში აუცილებლად უნდა გავზარდოთ მარტივად რომ ვთქვა რა, იმ შეწყვეტების რაოდენობა, რასაც ეს ადამიანი გააკეთებს აქ. და ამაზე არის უამრავი სოციოლოგიური კვლევა, როგორ უნდა განვათავსოთ მაღაზიები, როგორ უნდა განვათავსოთ დახლები, არ ვიცი, ნებისმიერი ტიპის საქონელი, რომ ადამიანმა უფრო მეტი იყიდოს. აი თქვა თუ დაკვირვები ხართ მაგალითად ჩვენს მოლებშიც როგორ არის ხოლმე, ხო? აი თუნდაც აი თბილისის მოლში რო გააკეთეს უწინ, მე მგონი ახლაც არის ესკალატორების ჩაყოლებაზე რო რაღაცები აწვია ხოლმე, საპნები და ეს ტი პირველი გამოყვეს რაღაც შოკოლადები და რაღაცები, ხო? უცებ რო ხელს წააყოლო ვითომ. აი ვითომ ხო არაფერი, მაგრამ ახლა წარმოიდგინეთ, ყველა ვინც ამ ესკალატორზე მოძრაობს, თვითონ შოკოლადი რო წააყოლოს, ახლა რამხანა მოგება იქნება, ხო? არა თუ სპეციალურად შენ წახვიდე, რომ გაგახსენდეს, რომ შოკოლადი გინდა და წახვიდე და იპოვო დახელზე და მოიტანო და რიგში ჩადგე და რაღაცა, ხო ხვდები და გამარტივებულია ეს მექანიზმები, როგორ გაყიდინონ ის, რაც ფაქტობრივად შეიძლება არც გეყიდა რა ამანამდე. ასეთი თემები ძალიან მნიშვნელოვანია სავაჭრო ცენტრის ამბავში. ახლა დაუბრუნდით ფუქსას. ფუქსასი, რა თქმა უნდა, ამ ყველაფერთან მუშაობს, ამ ყველაფერთანაც თქვით, მაგრამ გარდა ამისა ფუქსასი აკეთებს კიდე ძალიან ასეთ მკვეთრ და თამამ განცხადებებს თავისი არქიტექტურით. ისევ და ისევ ხაზს გაუსვა იმას, რომ ფუქსასი არის ძალიან სკულპტურული და ძალიან მოწონს აი ესეთი სკულპტურული და შენობის გააზრება, როგორც ქანდაკება, თუნდაც შენობის ელემენტისა, აი მაგალითად აი ეს ტუნელი, ხო, რა ვიცი, რა ვუწოდოთ, რაღაც შავი ხვრელია ფაქტობრივად, ხო, რომელსაც ხედავთ, ანუ ფასადიდან ესე შეწოვილი რაღაცა ესეთი მილივით შედის მთლიანად და გაივლის მთელ შენობას იატაკამდე. ხვდებით, ხო, როგორი მოძრაობა. Ну, ახლა ეს არის ძალიან თამამი სულ არა პირდაპირ ვთქვა, ძალიან თვალშისაცემი და საინტერესო. ვინაიდან რთული წარმოსადგენია საერთოდ ესეთი რაღაცა, როგორ უნდა მოიფიქრო ადამიანმა, მაგრამ აი ფუქსასმა მოიფიქრა. და ფაქტობრივად ძალიან საინტერესო რაღაცა ესეთი ნიუანსი შექმნა თავის შენობაში. Ну, ისევ და ისევ ხას გავხსნით თვითონ ფრანკფურტის იდეას, იმიტომ რომ ფრანკფურტი ერთი არის ისტორიული ძალიან ძველი ქალაქი, ძალიან დიდი ისტორიული ზონა აქვს, სერიოზული, ძალიან ბევრი ტურისტი ყავს ამ ისტორიულ ზონას და პლუს კიდე არის ულტრათანამედროვე ცათამბჯენების და სავაჭრო ცენტრების და ბანკების სისტემის ქალაქი. ანუ აი ფაქტობრივად როგორ გითხრათ, ძველი ძველ ისტორიულ ევროპულ ქალაქში უცებ მანჰეტენის ნაწილი რომ მოიტანო რა, აი დაახლოებით ეგეთი ფენომენია.
და რა თქმა უნდა, მათ ჭირდებოდა და რაღაც ესე ძალიან ультра თანამედროვე და განსხვავებული ობიექტი, ხო, ამ სავაჭრო ცენტრის სახით და ნუ ჩვეულებრივი რაღაცა ტრივიალური მოლი ალბათ არ იქნებოდა მისაღები, ხო? ანუ ძალიან ბევრი ფული არა ამ ქალაქში პირდაპირ გეუბნები და ამიტომ საჭირო არის აი ესეთი მკვეთრი განაცხადი რაღაცა სუპერ თანამედროვეზე და ანუ აი ფუქსასი მოკლედ მოწოდების სიმაღლეზე ამ თვალსაზრისით, ხო? გავაგრძელოთ ისა მოლების თემით. ეს გახლავთ ევროპარკი 1 და ევროპარკი 2. ფაქტობრივად ორი უზარმაზარი მოლი არის, ოღონდ ამ შემთხვევაში უკვე ავსტრიაში, ზალცბურგში. ჩემო ძერფასო მეგობრებო, ვისაც მაინც არ გიყვართ კლასიკური მუსიკა, იმათ ასე კი გეტყვით, რომ ზალცბურგი არის მამადეუს მოცარტის და ესე იგი ქალაქი, ხო? ვოლფგანგ ამადეუს მოცარტი დაიბადა ზალცბურგში და შესაბამისად ძალიან დიდი სიყვარულის გამო მოცარტის მიმართ ამ ქალაქში ყოველ წელს იმართება საფულობით მუსიკალური ფესტივალი. და ეს არის კლასიკური მუსიკის უდიდესი ფესტივალი მსოფლიოში, სადაც აღიარებულად რა. ზალცბურგი ზოგადად ძალიან პატარა ქალაქი არის და უწინ იყო მეშახტეთა ქალაქი, ანუ მარილს მოიპოვებდნენ რა ამ თვითონ გამოქვაბულებში, ვინაიდან ის არის, ნუ ზალცბურგი იმიტომაც ქვია, ხო, მარილის ქალაქი გერმანულად. ხო, და დღესდღეობით მოკლედ აი არის ძალიან ეს კულტურული და ну, როგორ გითხრათ, მექა არის კლასიკური მუსიკის რა პირდაპირ თქვა. ზალცბურგის ფესტივალზე ბილეთები თუ გინდათ 6 თვის ადრე უნდა დაიწყოთ და შეიძლება ვერ იშოვოთ. ჩემი გულისხმილიც ეგარი მაგალითად ხუმრობ. ეხა ეს არის პანდემიის დროს ძალიან დაეხუფათ ყველაფერი და წინა ზალცბურგის ფესტივალი ფაქტობრივად ონლაინ იყო და ძალიან ბევრი რაღაცა გაუკვდა სამწუხაროდ. თუმცა ბეთჰოვენის თუარცები 200 წლის თავი უნდა ყოფილიყო, ძალიან კაი პროგრამა უნდა ქონოდოთ, მაგრამ ნუ ვერ ქონდათ სამწუხაროდ. ყოველ შემთხვევაში ძალიან კულტურული და ძალიან მნიშვნელოვანი ქალაქია. და უცებ, აი როგორ გითხრათ, ძა მაღალი კულტურა, კლასიკური მუსიკა, აი ვითომ ესეთი რაღაცნაირად, რომ ესე იგი ფრაკის გარეშე რო ვერ გამოხვალ სახლიდან ესეთი შეგრძნება რო გაქვს და უცებ უნდა აშენო იქ შოპინგ მოლი. აი რა უნდა იყოს იმაზე უფრო ტრივიალური, ვიდრე შოპინგ მოლი, ხო, თანმიტომაც სასტ ქალაქში, რა ვიცი. მაგრამ აი ფუქსასი არ ერიდება მოკლედ რთულ გამოწვევებს. და აკეთებს აი უზარმაზარი ფართობია, ხო, ხვდებით რა, ხა შეხედეთ, თბილისი მოლი იქნება ამისი 1/4 ალბათ, რა ვიცი, ესე ფიქრობ. ნუ ყოველ შემთხვევაში ეს თვალით რო უყურებ. ხო, და აი ფუქსასი აკეთებს ძალიან საინტერესო სიმბიოზებს. აი მაგალითად აი ეს ნაწილი ფასადის არის, აი ეს ნაწილი, რასაც ხედავთ აი მარჯვენა ფოტოზე, ეს არის შემინული და ქვეშ არის შეღებილი და განათება და აი თითქოს ძალიან მარტივი მასალებით ქმნის აი საოცარ ეფექტს, აი დამეთანხმეთ, რომ ძალიან საინტერესო ვიზუალია და მე რა არ მეთქვა, რომ ხა ეს არის შოპინგ მოლი, ხო, რაღაცა ესეთი სავაჭრო ცენტრი. შეიძლება წარმოიდგინოთ, რომ რაღაცა საგამოფენო დარბაზიც სუკია, ხო? ანუ საკმაოდ არც თუ ისე რთული მასალებით იღებ ძალიან საინტერესო ვიზუალურ ეფექტებს. ეს ერთი მაგალითი. მეორე მაგალითი არის, რა თქმა უნდა, ეს წითელი უზარმაზარი სტრუქტურა სახურავზე. ახლა სამწუხაროდ მე ყველა სურათი, რა თქმა უნდა, ვერ ჩავაკარიაკ და გთხოვთ, რომ მე ცალკეს დაათვალიეროთ, ხო, ეს თქვენი ესენი ფუქსასის თვითონ პროექტები და განსაკუთრებით ეს თვითონ ეს წითელი სტრუქტურა, ხო, არის ძალიან საინტერესო გაკეთებული და ფაქტობრივად აი თითქმის ჰაი-ტექი არის, მინდა გითხრათ, და ძალიან საინტერესო არის ერთი სიტყვით აი გადაწყვეტილი თვითონ ეს ობიექტი. ახლა გავაგრძელოთ ჩვენ მისი სხვა კომერციული დაკვეთების. Ну, ვინ უნდა გააკეთოს არმანის ოფისები საზღვარგარეთ თუ არა ფუქსასმა, ხო? თუ არა იტალიელმა, ასე კერძოდ კორიდან. აქ გახლავთ ორი ოფისი არმანისი, ერთი არის ნიუ-იორკში, მეხუთე ავენიუზე და მეორე არის ტოკიოში, გინზაზე.
ესე იგი ნიუ-იორკის ოფისი, ნუ გარედან ხდებით ალბათ, ცოტა მოგრძალებული არ იქიდან გამომდინარე, მაინც ნიუ-იორკია და უნდა ჩაეწეროს თვითონ იმ ქალაქის გარემოში, სადაც არ მდებარეობს. თუმცა მთელი მანჰეტენი კი დაახატეს ფასადზე. გინზაც ესეთი ცათამბჯენია, მოგრძალებული, მაგრამ მაინც ძალიან მინიმალისტური და დახვეწილი. აი ეს არის ძალიან საინტერესო თვითონ გადახურვა, ნახეთ როგორი გადახურვა აქვს გაკეთებული. წამოღებული აქვს ტორეცის მხრიდან კედელი და მერე აქვს გადახურული თვითონ ეს შენობა. ასეთ ვარიანტს თქვენ ბევრ განახავთ სხვაგანაც, მერე იმიტომ რომ ბევრ მაიტაცა მერე და ძალიან ესეთი აპროპირებული მეთოდი არის შენობის რაღაცნაირი მერე მეორე გარში ჩასმა. ძალიან საინტერესო ხერხია. მაგრამ აი მთავარი გნებათა ხელვა, ჩვენ ძვირფასო მეგობრებო, რა თქმა უნდა ხდება ინტერიერში და აი წეღან რომ ვახსენე ხო კიბის უჯრას მიაქცია თქვენ ყურადღება, აი აქ შეხედეთ უბრალოდ რას აკეთებს რა, ეს არის ნიუ-იორკის ოფისი, არმანისი, ნახეთ რა. კიბეს შეხედეთ რა ხდება, სკულპტურაც არის და სკულპტურაც არის რა. კიბე აქ ფაქტობრივად აი როგორც ცოცხალი ქანდაკება მთელ თავის პლასტიკაში. Ну, а им тали мне батавелуа. ყველა აქებს ხოლმე ზაჰას კიბეებს. Вот, радуга завицкнобат, რომ ფუქსასის კიბეები არანაკლები არის, ხო? ასე რომ, მოკლედ, აი, მცირე ფორმა, შემოძიფასო მეგობრებო, აი, ტექნიკური ფორმა და რაც არის დაკავშირებული ასეთ როგორ გითხრათ, ну ай გამოყენებასთან რა უშუალო პირდაპირ გამოყენებასთან ეს ყველაფერი იწლება ხოლმე რაღაცა მოსაწყენად და ისეთად რა დიზაინის ღირსი არ არისო რა ზოგიერთი ფიქროს მაგრამ ამასობაში ხა კორიფეები ნახეთ რა საკეთებენ აი მაინც ადამიანს ყველაზე მუშა ასე ვთქვა და ყველაზე გამოსაყენებელი და ყველაზე საჭირო რაც არის ხო შენობაში იმას აკეთებს ყველაზე დახვეწილად. ახლა კიბე ესეთი ელემენტია შენობაში, რომელსაც იყენებ ყოველდღიურად ორჯერ მაინც რა ხვიდე და ჩამოხვიდე, ხო? ანუ ფაქტობრივად ერთ-ერთი ყველაზე დატვირთული ზონა არის მთელ ობიექტში და იმის მანქირად რო ყოფილიყო საცხე მიჩქმული და რაღაცა ისეთი რა, ანუ უტილიტარული გამოყენების ობიექტი. ფაქტობრივად ფუქსასი ამ უტილიტარობას აქცევს ხელოვნების ნიმუშად. და ეს რა თქმა უნდა გახსენებთ ალბათ ჰაიტეკის მამების ესე იგი მიდგომა საკითხისადმი, როცა ჩვენ ვიხილავთ რომ ჰაიტეკში სწორედ უტილიტარული გახადეს მთავარ ღერძად ხო დიზაინისა, უტილიტარული გამოიყენეს და შესაბამისად ფუქსასიც ასე იქცება, აქ უკვე სხვა ხერხებით რა თქმა უნდა სხვა მხატვრული ხერხებია გამოყენებული. გავაგრძელოთ, ახლა ნახოთ ჩვენ ფუქსასი ისტორიულ გარემოში. ეს ისევ იტალია გახლავთ. ფაქტობრივად არის ისტორიული შენობის რეკონსტრუქცია. ანუ იყო, ასე ვთქვათ, იუნიონი მილიტარე, ეს არის გაერთიანებული სამხედრო ძალების შტაბინა იყო, აი ეს შენობა. Ну, ისტორიული შენობა არის. ფასადი შეინარჩუნეს იგივე რაც იყო აბსოლუტურად როგორ გაწმინდეს და რესტავრაცია გაუკეთეს, რა თქმა უნდა. და ინტერიერი გააკეთეს ულტრათანამედროვე და ფაქტობრივად აი გამოჟონა აი ამ ინტერიერმა სახურავზე და გაკეთდა ესეთი საინტერესო რაღაცა და ბამბლი, ხო, ბუშტივით რაღაცა ესეთი ფორმა. ნახეთ, აი ეს არის ინტერიერი აი ამ ბუშტისა თვითონ. და აი კონტრასტი რა კიდე ერთხელ ვიტყვი ფუქსასის საყვარელი კონტრასტი გარემოსთან. და პლუს რა თქმა უნდა არ არის იმდანაც ძალიან ხასგასმული და ისეთი მკვეთრი რომ რაღაცნაირად დაჯაბნოს ან რაღაცნაირად შევიდეს არასასურველ დიალოგში თვითონ ამ ისტორიულ გარემოსთან, ვინაიდან ხედავთ აი კათედრალის გორცია, ხო, ეს სახლი და ფაქტობრივად უფრო გამომწვევი რომ ყოფილიყო ფუქსასი, ხო? იქნებოდა უკვე უადგილო. ხო? მაგალითად, როგორც პოსტმოდერნისტული არქიტექტურა გაეკეთებინა, იქნებოდა უადგილო, მაგრამ ამ შემთხვევაში, ვინაიდან ასე მინაშ და ლითონში ფაქტობრივად ჰაიტექს აკეთებს, ოღონდ ესე ძალიან გამჭვირვალეთ სუბუქად და ფაქტობრივად უფერულად, ხო, გამჭვირვალე მინას იყენებს და თეთრ ლითონს. შესაბამისად, ეს ღრუბლის ეფექტს ქმნის ამ გორძე შენობაზე და ნუ თავისთვის აი ძალიან საინტერესოა როგორც ასეთი, ხო, მაგრამ
აი მე მომაქცია ყურადღებას არაკეთებს რა ასე ვთქვათ რა ასეთ ეფექტს არ ქმნის ისტორიულ კონტექსტში. სხვათა შორის სახურავის ულტრათანამედროვე გადაწყვეტას ისტორიულ კონტექსტში მე ვეცდები რომ გაჩვენოთ კიდე ეს კოფინელ ბლაურ ასეც აკეთებს ვენაში. აი იქ იყო უფრო მკვეთრი კონტრასტი ჩემს უფროს მეგობრებო მაგას გაჩვენეთ არ მერე თავის დროზე. და ამ შემთხვევაში აი ეს როგორ გითხრათ რა საკმაოდ ესეთი რბილად თამაშობს კონტრასტს რა ფუქსასი. ძალიან უცებ მინდა გაჩვენოთ კიდევ მის ეს მუსიკალური დარბაზის ზენიტი, ეს სტრასბურგში, ესე საფრანგეთია. ძალიან საინტერესო ფორმაა ეს განათებული. თავისთავად ძალიან საინტერესო ობიექტია. ეს გახლავთ სასტუმრო და ბიზნეს მენეჯმენტის სკოლა, ესე საფრანგეთში. აი ეს არის ფაქტობრივად, ну აი გვიანდელი ფუქსასი უკვე რა, სულ რაღაც რამოდენიმე წლის წინ და დასრულებული ობიექტები ანახეთ როგორ აკეთებს რა. როგორი გეომეტრიული ესე დალაგებული სტრუქტურული რეალიზმი ამართლა. ხო, აი პოსტსტრუქტურალიზმი ესე გამოიხატა მის შემთხვევაში, ხო, რა უკვე მიდის ანალოგური ტექნოლოგიების გამოყენებით, მიდის ასეთ მათემატიკურ ფორმებზე, მაგრამ აი ძალიან ძალიან ესე დახვეწილად. Ну ფაქტობრივად, აი კომპიუტერული ტექნოლოგიები ძალიან ეხმარება ამ ყველაფრის დაცვლაში რა, უკვე თანამედროვე არქიტექტორებს გესმით ალბათ, რომ უწინ არ იქნებოდა ეს ყველაფერი ესე მარტივად გასაკეთებელი. აი ეს ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ობიექტია ფუქსასისა, ეგრეთ წოდებული ღრუბელი. თვითონ ამ ღრუბელში გახლავთ საკონფერენციო დარბაზი და გვერდზე არის მაღლივი შენობა, არის სასტუმრო. აა კონცეფცია რაშია? აქ არის კონცეფცია იმაში, რომ ფაქტობრივად აი ამ რაღაცა ესეთი მყარ ლითონის და მინის სტრუქტურაში, ხო, მართკუთხა ესეთი მყარი გარსია, რომელშიც მოქცეულია აბსოლუტურად ამორფული უფორმო და აი გამჭვირვალეც და ნახევრად დაბურული და აი შუქით რაღაცნაირად განათებული ღრუბლის ეფექტი. ერთ-ერთი პირველია, ვინც აკეთებს ეს რაღაცებს. ფაქტობრივად მერეც გეკნება თქვენ ნანახი იგივე კონცეფციით პროექტები და ის ჩვენთან სადიპლომოებსაც კი აკეთებდნენ ასეთი ვიზუალით და ასეთი კონცეფციებით, ან საკმაოდ ის დაპრობირებული აღმოჩნდა შემდგომში. მაგრამ ძალიან საინტერესო მიდგომაა ხო თავისთავად. ისე მინდა აღნიშნო ფუქსასი, ეს არის მისი ფერწერული ნამუშევარი და ფუქსას უყვარს ხოლმე ფერწერაში აკეთებს თავის უგასროდ ჩანახატებს ხო და კონცეფციებს პირველად და ფაქტობრივად დაიქიდან გამოდის მერე ასეთი შენობა. ძალიან ცოტა დრო რჩება და უცებ გაჩვენებთ მის კონცეპტუალურ პროექტს უკვე ნოტრდამ დე პარის რეკონსტრუქციის თაობაზე. გახსოვთ ალბათ რამოდენიმე წლის უკან რომ დაიწყო სამწუხაროდ ტაძრის გუმბათი, ხო? Ну, ფაქტობრივად ის არ დაეზარა ყველა წარადგინა მე თავის კონცეფცია და ფუქსასის იდეა იყო აი ასეთი, ფაქტობრივად ეს თეთრად ხედავთ, ეს არის აღდგენა მისეული მინაში გადაწყვეტილი გუმბათის თავი. ხო და ნუ ჯერჯერობით არაფერი არ აუჩვევია და რა თქმა უნდა არ არის ჯერ ასე იგი რეკონსტრუქცია არ მიმდინარეობს. ხოლო აი ბოლოს მინდა დავაგვირგვინო რა თქმა უნდა ჩვენი თბილისური ობიექტებით. რა თქმა უნდა რიყის პარკის ესე იგი ეს მუსიკალური საკონფერენციო დარბაზი ჯერჯერობით სამწუხაროდ დაუსრულებელი და დასრულებული და ძალიან აქტიურად მომუშავე იუსტიციის სახლი უნებრივია. რახან ერთი წუთი რჩება, ჩვენ უწევს მეგობრებო იძულებული ვარ დაგემშვიდობოთ, მაგრამ შევხვდებით მომავალ კვირას და გავაგრძელებთ საუბარს უკვე ჩვენ ისევ იტალიელებზე, მაგრამ უკვე სხვა თემაზე. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და კარგად ბრუნდებოდეთ.